Adigenis municipalitetis sopel Varhanshi mtsxorob Daligorgodzes meoretvia socialuri dakhmareba ar miugia. Ukidirosat gaqirvebuli ojaxi saxemtsiposkan dakhmarebas itkhos. Daligorgodzi ambobs rom upulobis gamotsma saqiro tsamles vegarqidulobs da shesadzlo amis gamo jamrteloba gauuarestes. Socialuri shemtseobis mokhnis shemtkhovashi Gorgodzi avat qopitsmis datqobebasa da sakartvelos mokhalakheobaze uaris tkmas apirebs. Vimqopebit ukidiros gvarze gaqirvebuli. Ერთი სოციალური დახმარება გქონდა, ისიც მოგვიხსნეს, გაგვიჩერეს. Ოჯახში ვართ მე და ჩემი ავამტყოფი ძმა, მეორე ჯგუფის ინვალიდი ყრუმუნჯი. 2009 წლის ნოემბერ-დეკემბერში ერთდროულად დავკარგეთ მშობლები, რადგან ეს უპატრონო დარჩა, ამიტომაც არ მივატოვე ძმა და დარჩი და მეგონა რომ ჩემი სახელმწიფო ხელშემიწყდა და ავამტყოფ შემანახვირდა, მაგრამ იმდენად ილახება ჩვენი უფლებები სოციალურადაც, მორალურადაც ამ ქვეყანაში იძულებული ვარ მივმართო ხელისუფლებას, რომ ჩვენ ასე გამოდის დევნილები ვართ. Daligorgodzis ojakhs socialuri dakhmarebis garda sva shemosavali ar aks. Imis gamo rom zmas martovertovebs mitsisnakotebs veramushavebs. Zmis pensia romelits 100 laria uke dakhardjuli aks. Tsamlebi rom eqida randomime tvis tsinastar gamoitana. Chemzlos tveshi mants esaqirvebas sul maksimalura to chavtolot 80 laramde mants tsamali. Dadgan funktsia misi qolanaerat organizmi da moshilili aris. Psiko ტროპული წამლები ჭირდება, დიაბეტი აქვს, მისი შესაბამისი წამლები ჭირდება. ნამდვილად გამიჭირდა ეს ორი თვე. მე მის წამლებს ვეღარ ვყიდულობ და ასე საკუებსაც ვეღარ ვყიდულობ. გორგოძეებს საკვებისა და წამლის შეძენის გარდა სხვა უამრავი პრობლემა აქვთ. ხის სახლი, რომელშიც დაძმა ცხოვრობს, ავარიულია. დიასახლისი შიშობს, რომ შესაძლოა ზამთარში თოვლის სიმძიმეს ვეღარ გაუძლოს. საცხოვრებელი სახლი აღარ გამოიყენება უკვე ზამთრისათვის, რადგან ამას რო დაათოს უკვე წაიქცევა. ხის დამპალ სტოლბებზე დგას, გადახრილია. იმ სოციალურ დახმარებასთან ერთად ესეც დიდი პრობლემა ყველაზე მეტად, რომ მე რისკის ქვეშ ვცხოვრობ ამ სახლში. გაჭირვებულ ოჯახს მეზობლებიც ეხმარებიან, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, ამას ხშირად ვერ ახერხებენ, რადგან სოფელში ყველას უჭირს. რა აქვს ნახა მეზობელი შეძლების დაგვარა, თუ კი მექნება და ვიცი რომ ამაღამ პური არა აქვს, ახლა ყველას გვიჭირს. რამდენჯერ დაუშვათ მეზობელი რამდენჯერ მოხსნებს, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ყველას გვიჭირს. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოციალური მომსახურების სააგენტოში განმარტავენ, რომ გორგოძეების დახმარების შეჩერების მიზეზი ოჯახის ხელახალი გადამოწმება გახდა. მიიღებს თუ არა ოჯახი ისევ დახმარებას, ქულების დათვლის შემდეგ გაირკვევა. რადგან ახალი დეკლარაცია შეივსო, აუცილებლად შეუჩერდა დახმარება. მანამ ქულა არ დაითვლება, ქულა ჯერ არ დათვლილა. ქულას ველოდებით 29 რიცხვში, ამ თვის სექტემბრის 29 რიცხვში. Და ნახოთ, თუ იმ შემთხვევაში ღმერთმა ქნას დაბალი ქულა მოუვიდეს, შეჩერებული რაც აქვს აგვისტოს და სექტემბრის თანხას ვერ აიღებდა. შეჩერებული რაც აქვს ეს თანხას აუცილებლად დაერიცხება თავის ანგარიშზე დაბალი ქულის შემთხვევაში. გორგოძეებს სოციალური დახმარება 2 წლის წინ დაენიშნათ. გაუგრძელდება თუ არა შემწეობის მიღება, რამდენიმე დღეში გაირკვევა. მანამდე კი დალიგორგოძემ იმაზე უნდა იზრუნოს, როგორ შეიძინოს საჭირო წამლები და როგორ გადაიხადოს ელექტროენერგიის გადასახადი. წინააღმდეგ შემთხვევაში სიბნელეში დარჩენა ემუქრებათ.